მადლობთ, მე მინდა გავაგრძელო ის რაც თქვა ჩემმა კოლეგამ აკაკი მინაშვილმა, რომ ქვეყანაში ხდება საქართველოს ეროვნული ინტერესების საწინააღმდეგო ის პროცესები, რომელიც სერიოზულად არყევს ჩვენი ქვეყნის ეროვნულ უსაფრთხოებას. პირველ ყოვლისა, რა თქმა უნდა, ეს არის ჩვენი ქვეყნის ინსტიტუტების, დემოკრატიული ინსტიტუტების ჩამოშლა, მტრისადმი შემგუებლური პოლიტიკის ჩამოყალიბება და ამ ფონზე საქართველოს პოზიციების შეგნებულად დათმობა საერთაშორისო ასპარესზე. პირველი, რაც ყველაზე სამწუხაროა ამ მიმართულებით, არის ის, რომ ქვეყანას აღარ ყავს ეროვნული უშიშროების საბჭო. ეს ორგანო დაიყო ორ ნაწილად, მხოლოდ მხოლოდ იმის გამო, რომ ბიზნე ივანიშვილს ჰქონდა სურვილი მაქსიმალურად გამოფიტოს ქვეყნის უმნიშვნელოვანესი დემოკრატიული ინსტიტუტის არჩევითი პრეზიდენტის ძალაუფლება, რადგანაც მან ნახა, რომ ახლად არჩეული, მის მიერ შერჩეული პრეზიდენტი თლად ისე ვერ მოქმედებს და არასრულებს მის ბრძანებებს, როგორც ის მოელოდა, და აქვს მცდელობა მეტნაკლებად ნეიტრალური პოლიტიკა გაატაროს, რომელიც ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარეობდა, და ეროვნული უშიშროების საბჭოს დაშლა არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი უკან გადადგმული ნაბიჯი ქვეყნის ეროვნული უსაფრთხოებისათვის. ჩვენ არ შეგვიძლია, უდიდესი შეშფოთება არ გამოვხატოთ იმასთან დაკავშირებით, რომ თუკი რაიმე ოდესმე ჩვენ ქვეყანაში იყო პოლიციაში არასწორი და ვინმეს ჰქონდა საფუძველი რაიმე პოლიტიზების საბაბით ბრალდების განხორციელებისა, დღეს ამ მიმართულებით უმძიმესი მდგომარეობაა, როდესაც პატრიოტებს თავისი აზრის გამოხატვისთვის და ოკუპანტის წინააღმდეგ აზრის გამოხატვისთვის აპატიმრებენ. ამის იქით პოლიტიზაცია და ამაზე უფრო მძიმე მდგომარეობა ძნელი წარმოსადგენია. ქვეყანაში უმძიმესი მდგომარეობა არის, როგორც უმუშევრობის თვალსაზრისით, ისე ფინანსური თვალსაზრისით. და ქვეყანაში უმძიმესი მდგომარეობაა ლარის კურსის სტაბილურობასთან მიმართებაში. და ამ გარემოებებში ჩვენ ვხედავთ კიდევ ერთი უმნიშვნელოვანესი სახელმწიფო ინსტიტუტის მიმართ დარტყმას, როდესაც მიუხედავად არაერთგზის მოწოდებისა საერთაშორისო ორგანიზაციების მხრიდან, ეროვნული ბანკის საზედამხედველო ფუნქციები იქნა ჩამოშორებული ამ სტრუქტურიდან, რითაც, რა თქმა უნდა, როგორც გვაფრთხილებდნენ ჩვენი მეგობრები, დაზარალდება ისევ ჩვენი მოქალაქეები, იმიტომ რომ დაზარალდება ეს სფერო და ისახება ეს ასევე სამწუხაროდ ლარის კურსზე. და ბოლოს, საქართველოს პოზიციების დასუსტება და ფაქტიურად თელრიგ მიმართულებებზე ჩამოშლა საერთაშორისო ასპარესზე, ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებთან ურთიერთობების გართულება, იქნება ეს აზერბაიჯანი, იქნება ეს თურქეთი, და საერთოდ აღარაფერს აღარ ვლაპარაკობ უკრაინასთან მიმართებაში. ჩვენ სამარცხვინო პოლიტიკას ვატარებთ, როდესაც ნაცვლად იმისა, რომ დღეს მთელი მსოფლიო უკრაინაზე და საქართველოზე ერთად უნდა ლაპარაკობდეს, დღეს მხოლოდ უკრაინაზეა საუბარი და საქართველო ყველას დაავიწყდა. ეს არის ძალიან სამწუხარო ფაქტი. სოსო ჯაჭვლიანი. მოგესალმებით. სანამ განცხადებას წავიკითხავ, მანამდე მინდა მოგახსენოთ